ყველა შთაბეჭდილება გრჩება, რომ თავად ავღანელ ხალხს არ სურდა სახელმწიფოს შექმნა, ვინაიდან და რადგან იქ ძალიან დიდი რესურსი იყო ჩადებული, ძალიან კარგად იყო მომზადებული ადგილობრივი ჯარი, როგორც ტექნიკურად, ისე ასე ვთქვათ, მომზადების მხრივ და სამხედრო მზაობის მხრივ, თუმცა საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რაც მივიღეთ სამკვირაში, რამდენიმე ათასმა მებრძოლმა აჯანყებულმა დაამარცხა მთლიანად სახელმწიფო და თანაც ისე, რომ არ ყოფილა არანაირი გენერალური ბრძოლა. რას აკეთებს ამ დროს რუსეთის ფედერაცია? ცდილობს წარმოაჩინოს ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან სუსტი. ის უმთავრესი ნარატივი, რაც რუსულ პროპაგანდას და ჰიბრიდულ ომს აქვს დასავლეთთან და პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთებში, რომ სისტემა ბრჭყალებს, რომ სისტემა ინგრევა და რომ ძალიან დასუსტდა მთლიანად დასავლური სისტემა, ძალიან კარგად ერგება არსებულ სურათს, იმ ტრაგიკულ კადრებს, რომელიც ვიხილეთ ავღანეთში, და პრინციპში ყველა პრორუსული საინფორმაციო საშუალება ან კრემლთან აფილირებული მუდმივად უსვამდა ხაზს იმ ორგანიზაციულ ქაოსს, რომელიც იყო ჯარების გამოყვანის დროს, და თითქოს ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა ჯო ბაიდენის მიერ. რა თქმა უნდა, თავისი ბრალი აქვს ბაიდენსაც, მაგრამ თემას რომ არ გადაუხვიოთ, რუსეთი ამ მოვლენებით ცდილობს იმის აფიშირებას და დადასტურებას ერთგვარად, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის სუსტი და განსაკუთრებით ჯო ბაიდენი. კი, ბევრი ასეთი მითი არსებობს. თავდაცვის სამინისტრომაც კი დაუშვა ერთხელ შეცდომა, როდესაც თავის Twitter account-ზე დადო კადრები, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები ანადგურებდა ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ სამხედრო კოლონას. მითონდა იყო ასეთი კადრები, სინამდვილეში გაირკვა, რომ ეს ყველაფერი იყო ერთ-ერთი მობილური ტელეფონის მწარმოებელი კომპანიის Samsung-ის კომპიუტერული თამაში მობილურის აპლიკაციით ოპერირებს, ან შეიძლება მობილურში, ეს იყო განშოთ 120 და რუსეთის ფედერაცია და თავდაცვის სამინისტრო ცდილობდა ეს კადრები გაესაღებინა რეალურად და ეჩვენებინა თითქოს და ამერიკის შეერთებული შტატები ებრძვის ანტიტერორისტულ კამპანიებს, ვინაიდან და რადგან ამერიკის შეერთებული შტატებს აწყობს ტერორიზმის არსებობა. ეს ყველაფერი არის გაგრძელება იმ მითისა და ნარატივისა, თითქოს აბსოლუტურად ყველაფრის უკან დგას ამერიკის შეერთებული შტატები და საკუთარი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად იგი ქმნის ქაოსს და შემდგომში ერთვება ძალაუფლების გასაზრდელად. რა თქმა უნდა, არაერთი მითია ამასთან დაკავშირებით და არაერთი ტელეკომპანია, არაერთი რუსეთთან ასოცირებული ევროპელი ექსპერტი ან კრემლის მიერ დაფინანსებული think tank-ი მუდმივად უსვამს ხაზს აი ამ ბრჭყალებში მოცემულობას და ცდილობს გაასაღოს ამერიკის შეერთებული შტატები მთავარდამნაშავედ მსოფლიო მოვლენებში. თუმეტეს, უნდა ვაღიაროთ, რომ ბუშის ადმინისტრაციამ ჯერ კიდევ ხელი შეუწყო ამ ყველაფერს, ვინაიდან და რადგან წამოიწყო ორი ომი და ამერიკის საგარეო პოლიტიკა გახდა ძალიან აგრესიული მაშინ და სწორედ იმ პერიოდში დაეცა ამერიკის როგორც სანდო და მყარი პარტნიორის იმიჯი მსოფლიოში, რამაც მისცა დამატებითი ბიგსკი ასეთი ნარატივების გავრცელებას. რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაცია ცდილობს წარმოაჩინოს ამერიკის შეერთებული შტატები მთავარ ბოროტებად, რომელიც ყოფს ცხვირს ყველგან და ვთქვათ, ხელს უწყობს დესტაბილიზაციას ცალკეული მოვლენების. გადაწყვეტილების მიღება ხდებოდა, მე როგორც ვიცი, ძალიან სწრაფად, მაგრამ სახელმწიფოების აბსოლუტურმა უმრავლესობამ აქცენტი გააკეთეს იმ ადამიანების ევაკუაციაზე, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ მათთან, ინდობოდნენ, ჰქონდათ პარტნიორობა. ძალიან რთულია გამორიცხოთ ის, რომ ტერორისტული აქტი არ მოხდება საფრანგეთში იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც ჩავიდნენ ავღანეთიდან ამ ევაკუაციის მეშვეობით. თუმცა კრიტერიუმი გაცილებით უფრო მყარად და გამორჩეულად და მკვეთრად იყო დაფიქსირებული აი ამ ადამიანების ევაკუაციისას, ვიდრე ეს იყო, ვთქვათ, დაახლოებით 7 წლის წინ სირიელების შეშვებისას ევროპაში, რომლებიც ადგებოდნენ
ასობით და ათასობით კონკრეტულ სასაზღვრო პუნქტებს და ძალიან რთული იყო მაშინ მათი დიფერენციაცია.